Trump's exit-ის გასვლის შემდეგ უკვე მეგობრების და ახლობლების დახმარებით აღმოაჩინეთ ის არაბილეთის ცენტრი, რომელიც არსებობდა უკრაინაში, საქართველოში ეგეთი არაბილეთის ცენტრი არ არსებობდა და ჯერჯერობით კიდე არც არსებობს და ამის გამო მე გადავწყვიტე 91 წელს წავსულიყავი უკრაინაში, ქალაქ საკში, ბურდაკოს სახელობის აღდენის ცენტრში. Да, პირველი რაც ჩემთვის უარყოფითი ზეგავლენა მოახდინა გარემო სიტუაციამ, სადაც მე პირველად ვნახე იმდენი ინვალიდი და ეტლით მოსარგებლე, რომელიც ცხოვრებაში არ მინახია არასდროს. Да, ამისათვის ამ ურთიერთობას ვერიდებოდი და ძირითადად ჩემი ორიენტაცია გადასულიყო ფიზიკურ ვარჯიშზე, რომელმაც მე დიდი სიამოვნება და ენერგია მომცა და მზადყოფნა, რომ გამეგზენებინა რეაბილიტაცია. ყველაზე კარგი მომენტი ამ რეაბილიტაციის დროს იყო, რომ პირველად დავდექი 7 თვის შემდეგ ფეხზე დამაყენეს და წავავდექი და რომ გავიმართე წელში დავდექი, ეს იმას ნიშნავდა ჩემთვის, რომ თითქმის ფეხზე გავიარეთ. კი მართალია შემდეგ რთული პერიოდები ბევრი იყო, მაგრამ ყველაზე კარგი მომენტი ეს იყო ჩემ ცხოვრებაში.